მოგესალმებით, სოციალური სამართლიანობის ცენტრი აგრძელებს ვიდეო ინტერვიუების ციკლს სხვა კუთხე. და დღევანდელ ინტერვიუს წავიყვან მე, გურამ იმნაძე, სოციალური სამართლიანობის ცენტრის მართლმსაჯულების პროგრამის ხელმძღვანელი. დღევანდელ ინტერვიუს თემა იქნება მოახლოებული თვითმმართველობის არჩევნები და არსებული კონტექსტი და ჩვენი სტუმარი იქნება ვახტანგ ხმალაძე. ბატონი ვახტანგ ხმალაძე არის პარლამენტის რამდენიმე მოწვევის პარლამენტის წევრი. ის იყო საკონსტიტუციო კომისიების მუშაობაში ჩართული და არის ქვეყნის კონსტიტუციის ერთ-ერთი ავტორი. მოგესალმებით ბატონო ვახტანგ. მადლობა სტუმრობისთვის. თითქმის 2 წელია უკვე ჩვენი ქვეყანა იმყოფება განაგრძობს პოლიტიკურ კრიზისში და სამწუხაროდ აი ამ კრიზისს ეს კრიზისი ვერ განიმუხტა ვერც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებით და ვერც ჩვენი დასავლელი პარტნიორების მიერ მათი ლიდერობით თუ ხელმძღვანელობით გაფორმებული შეთანხმებებით იყო ეს 2020 წლის 8 მარტის შეთანხმება და 21 წლის 19 აპრილის შეთანხმებები. ამ პოლიტიკურ კრიზისს ამწვავებს პანდემიაც, რომელსაც აქვს ცხადია სოციალური, ეკონომიკური და უფლებრივი განზომილებები და ამ კუთხით ეს კრიზისი ღრმავდება და ჩვენ ხედავთ, რომ საზოგადოებრივი გამოკითხვის შედეგებში სულ უფრო იზრდება მოსახლეობის წილი, რომელიც უნდობლობას უცხადებს პოლიტიკურ სპექტრს. მაგალითად, NDI-ის ბოლო გამოკითხვებით დაახლოებით 62%-ია მოსახლეობის წილი, რომელიც ფიქრობს, რომ მას ვერც ერთი პოლიტიკური პარტია მის ინტერესებს ვერ წარმოადგენს. დაახლოებით ასეთი კონტექსტით ხვდებით ჩვენ 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს და სანამ უშუალოდ პოლიტიკურ კონტექსტზე გადავალთ, ჯობია თვითონ თვითმმართველობის მნიშვნელობაზე ვისაუბროთ დემოკრატიისთვის. რა მნიშვნელობა აქვს აი პოლიტიკური ძალაუფლების სწორად სამართლიან დეცენტრალიზაციას ამ კუთხით თვითმმართველობის არჩევნებს და შემდეგ უკვე ჩვენთან ქვეყანაში როგორი მდგომარეობა არის, რა გამოწვევები არსებობს ადგილობრივი თვითმმართველობის კუთხით. მოგესალმებით. ადგილობრივი თვითმმართველობის მნიშვნელობაზე საუბარს მე ასეთი შედარებით დავიწყებდი. ჩვენ ყველას გვაქვს ოჯახები. და რა უფრო უპრიანი იქნება, რომ ჩვენ ოჯახში არსებული მოთხოვნები თუ პრობლემები ჩვენ ოჯახმა გადავწყვიტოთ, თუ თქვათ, მეზობლების კრებამ გადაგვიწყვიტოს ეს საკითხი. აი სანამ ვიტყოდე, როგორი არის თანამედროვე მოდელი, უბრალოდ ყველა შევახსენებ ერთ რამეს, რომ ადამიანების თაობები, ერთ ადგილას მცხოვრები თაობები, ეს განმავლობაში ყალიბდებოდა გარკვეული ურთიერთობები მეზობლად მცხოვრებ ასეთივე ჯგუფებთან. ანუ იქნებოდა კულტურული და ეკონომიკური კავშირები. და ეს თემები, სწორედ თვითმმართველი თემები, აი ასეთი კულტურული და ეკონომიკური ურთიერთობების შედეგად იქნებოდა და ყალიბდებოდა, არაფორმალურად ყალიბდებოდა. ახლა საჭირო რომ სახელმწიფო მისი ფორმალიზება მოახდინოს და ინსტიტუციონალიზაცია. და ინსტიტუციონალიზაცია გააკეთოს ამისი. თუ შევისწავლით არა მარტო ჩვენთან არსებულ მდგომარეობას, არამედ განვითარებული ქვეყნების პრაქტიკას და არა მხოლოდ ძველი დემოკრატიის ქვეყნებისა, არამედ იმ ქვეყნების პრაქტიკას, რომლებიც ადრე სოციალისტურ ბანაკში იყვნენ გაერთიანებულები, ეგრეთ წოდებული აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ყურადღება მივაქციოთ ბალტიის პირა სახელმწიფოების პრაქტიკას. და ვინახავთ, რომ სრულიად განსხვავებულად არის იქ მოწყობილი თვითმმართველობის სისტემა. და რა არის აქ განსხვავებული? განსხვავებული გახლავთ ის, რომ ჩვენთან ეს თვითმმართველი თემების უდიდესი ნაწილი აღარაფერს ამბობს თვითმმართველ ისე დიდ ქალაქზე, როგორიც არის თბილისი. ში არის იმხელა ტერიტორია და მოსახლეობის ისეთი რაოდენობა, რომ თვითმმართველობის ორგანოს, იქნება ეს საკრებულო თუ იქნება მერია, პრაქტიკულად ხელი არ მიუწვდება ყველაზე, ვინც ამ თვითმმართველ ერთეულში ცხოვრობს. თვითმმართველი ერთეულები
უფრო მცირე ზომისა უნდა იყოს. და პირველ რიგში ეს სიმცირე უნდა ეხებოდეს მოსახლეობის რაოდენობას. სადღაც 30-დან 50,000-მდე, ამაზე მეტი არ უნდა იყოს თვითმმართველ ერთეულში მოსახლეობის რაოდენობა, იმისაც რომ თეორიულად მოსახლეობას ჰქონდეს შესაძლებლობა მიიღოს სრულფასოვანი მომსახურება თავის მიერ არჩეული თემის მმართველობისაგან. აი, შეხოთაშორის მე ვიდა გითხრათო 2015 წელს დაიწყო თვითმმართველობის სისტემის რეფორმა. და უკვე შემოღებული ამ რეფორმის მიზანი რა იყო? რა საით მიდიოდა? ამ რეფორმის მიზანი იყო რა? პირველდაბიჯად მივიჩნიეთ ჩვენ რომ უნდა გამოგვეყო ქალაქის ქალაქები ზოგადად თემებიდან და იქ ცალკე თვითმმართველობი შეგვექვნა ერთი უმარტივესი მიზეზის გამო. ქალაქის და სოფლის მოსახლეობის ცხოვრების წესი ერთი მეორე საგანო და საჭიროებებიც განსხვავებული და ახედა გამომდინარე საჭიროებებიც განსხვავებულია. და როდესაც ერთ თემშია გაერთიანებული სოფლები და ქალაქი, მაშინ ეს ინტერესების სხვადასხვაობის გამო იქნება კონფლიქტური ვითარება. სამწუხარო რეალობა გახლავთ ის, რომ როგორც კი 2016 წელს აირჩა ახალი პარლამენტი, ანუ იმ წინა პარლამენტმა ვინ შემოიღო ეს და იქ მარტო ეს კი არ იყო შემოღებული, იქ გეგმა იყო თუ როგორი ტემპით რა უნდა განხორციელებულიყო ეს რეფორმა. ეს ეკონომიკური დეცენტრალიზაციაც ხო? მაგასაც ვიტყვი, უკვე ზუსტად დარმახსოვს 2016 წლის ბოლოს თუ 2017-ის დასაწყისში გააუქმეს ის ნორმები, რომელიც საშუალებას იძლეოდა და ვალდებულებას ქმნიდა, რომ თვითმმართველობის სისტემა შეცვლილიყო. და ნუ დარჩა იგივე, რაც იყო საბჭოთა კავშირის დროს. ეს ერთი პრობლემა. მეორე პრობლემა გახლავთ თვითმმართველი ერთეულის შემოსავლების ფორმირება. და ეს არის, ანუ ბიუჯეტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა. ქაღალდზე რამდენი წგინდა უფლებამოსილება მივცეთ თვითმმართველობებს, რა გინდა ფართო იყოს ეს უფლებამოსილებები, თუ ამ უფლებამოსილების განხორციელებისათვის მას არ ექნება სათანადო ფინანსური რესურსი, ის ვერ გამოიყენებს ამ უფლებამოსილებას. ეხლა სათანადო ფინანსური რესურსი კი როგორ ყალიბდება? აქ ეს არის მნიშვნელოვანი. ერთია კანონისმიერი შემოსავლები. გადასახადები, ხო? გადასახადების სახით პირველ რიგში ცხადია, პირველ რიგში ესა. და მეორე არის ცენტრალური ხელისუფლების მიერ სუბსიდირება და დამატებითი, თქვა, თანხების მიცემა თვითმმართველობისთვის. ჩვენთან აი ეს მოდელი მუშაობს. საკუთარი შემოსავლები აქვთ ძალიან მცირე, წილი ძალიან მცირეა. ეს არის რა, ქონების გადასახადი. მაგრამ გავიხსენოთ ის, რომ ქონების გადასახადზეა გათავისუფლებულია ნებისმიერი ოჯახი, თუ მისი წლიური შემოსავალი 40,000 ლარზე ნაკლებია. ხა გადავხედოთ ჩვენ სოფლებს და რამდენს აქვს 40,000 ლარზე მეტი, რამდენ ოჯახს აქვს ამაზე მეტი შემოსავალი. და ამიტომ ეს გადასახადი შედის ძალიან მცირე ოდენობით თვითმმართველობებში. მეორე ეს არის სათამაშო ბიზნესიდან გადამოსაკრებელი და თუმცა ესეც ცალკეულ რეგიონებშია და არა. რას გქვია? ეხლა წარმოგიდგენიათ, რომ მაგალითად ომალოში იყოს კაზინო, რომელსაც ექნება საკმარისი შემოსავალი, არ იქნება ესა. და ცენტრიდან უკვე დაფინანსება სამწუხაროდ ხდება ასე. ბიუჯეტის შესახებ კანონში რომ აი ამ ფორმულის მიხედვით უნდა იქნეს გამოთვლილი იმ ტრანსფერის ოდენობა, რომელიც ცენტრალური ხელის ბიუჯეტიდან უნდა მიეცეს ადგილობრივ. ეს ფორმულა არებმის იგივე ამ კონკრეტულ რეგიონიდან, თქვა, გადასახადების სახით შეესრულა. არა, ამას არებმის იგივე კონკრეტულ რეგიონი ამ ეკონომიკური საქმიანობით რა ზიანს, თქვა, თან იგივე თქვა კლიმატურად, ან ეკოლოგიურად რა ტიპის საფრთხეს წინაშე ეს არის, ასე ვთქვათ, იდეალური ფორმულა. მაგრამ რაღაც გარკვეული მინიმუმის მიღება მაინც შეიძლება. დაფინანსება არ უნდა იყოს დამოკიდებული პოლიტიკურ იმაზე, თუ რომელი პოლიტიკური პარტიის ხელშია, თქვათ, მოცემული თემის მმართველობა. და თემს უნდა ჰქონდეს წყარო, კანონისმიერი წყარო
ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი შემოსავლების მიღებისა. როგორ შეიძლება ამის გაკეთება? მაგალითად ასე რომ საშემოსავლო გადასახადი, რომელსაც ყველა ადამიანი ვიხდით, ვისაც აქვს რაიმე შემოსავალი, ამ შემოსავლის გარკვეული პროცენტი რჩებოდეს ადგილზე, სადაც ვცხოვრობთ და მეორე ნაწილი მიდიოდეს ცენტრალურ ბიუჯეტში. და ასევე სხვა გადასახადების მიმართ. სხვაგვარად, თვითმმართველობა ვერ შეიქმნება. ეს თვითმმართველობა სხვაგვარად, სხვა შემთხვევაში იქნება მხოლოდ, ასე ვთქვათ, დასაქმების ადგილი. და რაღაც ეს არის პრინციპი. რაც დიახ, და უმნიშვნელო ოდენობის ხელფასის მიღების ადგილი. რაც ადმინისტრირების ორგანო უფროა, ვიდრე რეალურად გადაწყვეტილებების მიღება. დიახ, აი ეს არის. ხშირად აი დეცენტრალიზაციის საწინააღმდეგო არგუმენტად ხშირად ისმის ხოლმე ის, რომ ეფექტიან მართლობა შეიძლება საფრთხე შეექმნას ამით და თუკი ცენტრალიზებული არის უფრო ეს მართლობა და ძალაუფლება არის ცენტრალური ხელისუფლებამ კარგად იცის რა როგორ მართოს. მოდი გადავხედოთ ჩვენს ცხოვრებას. და მაგოფილი ვარ სამართლობით. და კიდევ ერთი. მაგიდასთან ვერავის ცურვას ვერ ვასწავლით. ცურვა რომ ისწავლოს ადამიანმა, მას უნდა აუხსნათ პრინციპები, როგორ უნდა იცურავს. მე აუზში უნდა ჩაუსხათ წყალი და სადმე ადამიანი წყალში უნდა შევუშვათ. კი ბატონო. ასეა აქაც. ხოი, ამ წინას არჩევნო გარემოს რო უყურებთ, ჩვენ ამ საკითხებზე საერთოდ არ გვესმის არავისგან მსჯელობა, სამწუხაროდ არც ერთი ну გასაგებია რომ ხელისუფლება მართული პოლიტიკური გუნდისთვის დღეს არ არის მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული ეს საკითხები. ვერც ოპოზიცია ვერ აჟღერებს აი ამ პრობლემებს და საერთოდ მათ პოლიტიკურ დაპირებებსაც თუ შევხედავთ ან პოლიტიკურ პროგრამებს აქცენტი საერთოდ არ კეთდება თვითმმართველობის არჩევნებისთვის სპეციფიურ საკითხებზე. და მთლიანად ფსონი იდება აი უბრალოდ ცენტრალური ხელისუფლების თუ ცენტრალური პოლიტიკური ძალაუფლების ამ ძალთა ბალანსის შეცვლაზე და ვთქვათ იგივე კოალიციური მთავრობა პარლამენტში და ასე შემდეგ. აი ეს რამდენად სწორი არის და რამდენად ლოგიკური არის ესეთი განვითარება ამ წინასაარჩევნო კონტექსტის და ისევ იქამდე ხო არ მივყავართ ამას რომ რეალურად იმდენად უმნიშვნელო არის ეს თვითმმართველობის არჩევნები როგორც თვითმმართველობის ძალაუფლების მოპოვებისთვის რომ პოლიტიკური პარტიები ბუნებრივად აკეთებენ აქცენტებს უფრო სხვა ამ ცენტრალური ძალაუფლების საკითხებზე. ჩემი აზრით, თვითმმართველობის საკითხები არ არის უმნიშვნელო. უფრო მეტად ვიღოთ ძალიან მნიშვნელოვანი. ერთი წუთი წარმოვიდგინოთ, რომ თვითმმართველი ერთეულების უმრავლესობაში უმრავლესობით ვერ მოვიდეს ცენტრალურ ხელისუფლებაში უმრავლესობის მქონე პარტია. ანუ თვითმმართველობებში ოპოზიციას ქონდეს მართვის სადავე. ეს თვითმმართველობები ხომ აუცილებლად დასვამდნენ ცენტრალური ხელისუფლების წინაშე საკითხს რომ შეცვლილიყო შემოსავლების ფორმირების წესი თვითმმართველობების შემოსავლების ფორმირების წესი ხომ აუცილებლად აღუწინაღუდგებოდნენ არაფორმალურ ჩარევებს თვითმმართველობების მართვაში ჩვენთან სამწუხაროდ თვითმმართველობის არჩევნების წინაც ახლა შექმნილია იმის მსგავსი ვითარება, რომელიც იყო საპარლამენტო არჩევნების წინ. ანუ მთელ პოლიტიკურ სპექტრში ფაქტობრივად ორი ფერის წარმოჩენა. ჯერჯერობით ისევ ვერ ახერხებს ჩვენი საზოგადოების აქტიური ნაწილი თელი სპექტრის დანახვას და მხოლოდ ორ ფერს ხედავს. დანარჩენ ფერებს ვერ ამჩნევს. და ამიტომ არჩევნების შედეგები თვალსაზრისით მე მაინც და მაინც ესე ოპტიმისტურად ვერ ვხედავ მოსალოდნელი არჩევნების შედეგებს. და იმ წინასაარჩევნო კონტექსტების რაღაცნაირად სამწუხაროდ განუყოფელ ნაწილად იქცა ხოლმე ყოველთვის რაღაც კომპრომატები ჩვენ ეხლა უყურებთ იგივე ფარული ჩანაწერების ძალიან სამწუხარო შემთხვევებს რომლებიც ჯერ არ ვიცით რამდენად ავთენტურია და ვინ ან რა პოლიტიკური ძალადღა სამის უკან მაგრამ აი ესეთი პრაქტიკები თითქოს განუყოფელ ნაწილად იქცა ჩვენი პოლიტიკური ცხოვრების მე მახსოვს რომ 2013-14 წლიდან თქვენ ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერი იყავით იგივე ფარული მოსმენების საკითხების რეფორმის, როდესაც იყავით პარლამენტში. და სამწუხაროდ წავაგე ეს ბრძოლა.
აი ამ საკითხებს მინდოდა მაშინ მეთქვა, მაშინ ამ რეფორმას გარდა იმისა რომ თქვენ შავა შავგულიძე სხვა ქართული ოცნების მათ შორის წევრებიც უჭერდნენ ხარს ნაწილი, ამ რეფორმას ქონდა მხარდაჭერა სამოქალაქო ორგანიზაციებისგან, უფლებადაც თვითი ორგანიზაციებისგან ქონდა საერთაშორისო მხარდაჭერა, მაგრამ ხო, როგორც თქვენ თქვით, რაღაცნაირად ყველამ ერთად ამ გადასახადებს კიდევ უფრო მაშინ იყო ქართული ოცნების წევრი. შალვა შავგულიძე და ის პროექტი შალვა შავგულიძის და ჩემი ერ იყო მომზადებული. მე არ ვიყავი ოცნების წევრი, მაგრამ ვიყავი უბრალოდ კომიტეტის თავმჯდომარე. ეს გადაწყვეტილება სად გადაწყდა? ქართული ოცნებაში. ქართული ოცნებაში. გაიხსენეთ ალტერნატიული პროექტი, ვის სახელით იქნა შემოტანილი. ალტერნატიული პროექტი, სადაც წარმომდგენები იყვნენ ეკა ბესელია, გედევან ფოფხაძე, მე მგონი ეს ორი იყო, თუ კიდევ იყო ვინმე არ მახსოვს. ეს პროექტი იყო მომზადებული ძალოვან სტრუქტურებში, რომელიც მათ წარმოადგენს. და აი, ჩვენ მიერ მომზადებული პროექტი, რომელიც გაცილებით გართულებდა არასანქცირებული, არაკანონიერი მოსმენების შესაძლებლობას და გაადვილებდა ასეთი არაკანონიერი მოსმენის გამოვლენას, ეს პროექტი ჩააგდეს და მიიღეს ის, რაც გვაქვს დღესაც. ანუ ოცნებამ ჩააგდო ეს პროექტი. და ნუ ახლა ვიმკით. სამწუხაროდ ვიმკით ამ სამწუხარო რეალობას. ეს პოლარიზებული გარემო, როდესაც ახლა ჩვენ საუბრობთ და მართლა ორ პარტიას შორის მუდმივად გახლი ჩილობა და ეს ვიწრო არჩევანი ერთით შეშინება საზოგადოებისა. ხო, ერთით მეორე. მე თუ არ ამირჩე, ვისმოვა. ერთის მეორე შეშინება. ხო, ასე. ეგ არის ერთ-ერთი საავადო ფაქტორი ჩემი აზრით, რაც ქმნის ამ პოლიტიკურ კრიზისებს, რასაც ახლა უყურებთ ჩვენ ყველანი ქვეყანაში. ამ კრიზისებს რო ვილაპარაკოთ, თქვენ აქტიურ პოლიტიკაში ბოლო წლები აღარ ხართ ჩართული, მაგრამ ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ პოლიტიკაში ყოფნის და 90-იანი წლებიდან და უფრო მანამდეც პრინციპში უყურებდით მათ შორის ამ პოლიტიკურ დაპირისპირებებს სხვადასხვა პარტიებს შორის. ეს შეიძლება ითქვას, რომ არ არის პირველი პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში და საავადოდ არც უკანასკნელი იქნება. სამწუხაროდ თქვენი დაკვირვება როგორი არის, რა როგორ მიდის ხოლმე აი ესეთ კრიზისებამდე, ვითარება რა იწვევს, რა არის მისი გამომწვევი ფაქტორები? ეს არის თქვათ პოლიტიკური, დაბალი პოლიტიკური კულტურის ნაწილი, ესე რომ ვთქვათ, ეს შეიძლება იყოს პარტიულ კონიუნქტურას დაქვემდებარებული დემოკრატიული ინსტიტუტები, როგორიც არის სასამართლო, პროკურატურა, თუ ეს არის სხვა ისეთი ფაქტორები, როგორც არის მაგალითად გეოპოლიტიკური ინტერესები, რაც შეიძლება გარედან იყოს მართული პროცესი ან ვთქვათ ისტორიული ისტორიული დემოკრატიული მართლობის ნაკლები კულტურის ქონა, რა ფაქტორები შეიძლება აიხსნას? მარტივი პასუხი იქნება ორ სიტყვიანი: ყველაფერი ერთად. ყველაფერი ეს არის, რაც თქვენ ჩამოთვალეთ. პოლიტიკური კულტურა უაღრესად დაბალ დონეზეა ჩემი აზრით. არანაირად არ უჭირთ გუშინ ნათქვამის დღეს გადათხამა. მე რა რომ თქვა? მაშინ ესე მაძლევდა ხელს, დღეს კიდე ასე მაძლევს ხელს. ანუ სიტყვის ფასი დაიკარგა. არათუ სიტყვის, ხელმოწერილ შეთანხმებაზე თქმოისა, რომ ჩვენ გავდივართ ამ შეთანხმებიდან. არადა რის ფასად იყო მიღწეული შეთანხმება, ყველას გვახსოვს, მე მგონი. ესეც ხომ აქ არის ყველაფერი ერთად, პოლიტიკური კულტურის პრობლემაც, აი ეს პარტიული რაღაც ინტერესები, მიმდინარე ინტერესები, დღევანდელი დღით ცხოვრება და ხვალინდელი დღის იქით ვერ დანახვა იმისა, რა მოხდება. თითქმის ყველას აქვს ბავშვობაში მაინც ხანდახან ათამაშები ჭადრაკი. ვინც ორი სულის იქით ვერ ხედავს, რა შეიძლება მოხდეს, ის ყოველთვის აგებს ჭადრაკს. და სამწუხაროდ ჩვენთან დღემდე ყველა ხელისუფლება ასე იყო. წინასწრებს უყურებ უფრო მეტად. უკვე გაკეთებულ სულს ვიდრე. ხო, მაგრამ უკვე გაკეთებული არ წაგადგება. შენ უნდა იფიქრო, შენ სამ ნაბიჯს რა მოყვება შემდეგ და იმას რომ ეს რომ მოყვება, იმის მერე რა ნაბიჯი უნდა გადაიდგას? ეს არის რაღაცა ზიზღი ერთი მეორისა.
უბრალოდ ლექსიკას მოусმინოთ, რა ლექსიკით საუბრობენ. ყველაზე არ ვიტყვი ამას, მაგრამ ზოგიერთები პირდაპირ გამოსჭვივის ამ სიტყვაში, რომ მას მეორე ზულს. პრობლემა რა არის, იცით კიდე, რა ამძაფრებს პრობლემას, რომ აი ამას უსმენს ხალხი და ნაწილისთვის ასეთი ლექსიკა, ასეთი საუბარი ნაწილისთვის არის მანიშნებელი იმისა, რომ ბჭო, აი თურმე შეიძლება ასე ლაპარაკი და არა მარტო შეიძლება, კარგიც არის ასე ლაპარაკი და ისინიც ამის კვალად იქცევიან ხოლმე და ეს არის პრობლემა. აი ამ პოლიტიკური კრიზისის განმუხტვის იმედად ყოველთვის ისახება ხოლმე რაღაც ცალკეული მოვლენა, ცალკეული ხდომილება. ეს შეიძლება იყოს მომდევნო ან რიგ გარეშე არჩევნები. ამ შემთხვევაში ჩვენ თითქოს ჭარბი იმედი იყო, რომ ამ კრიზისს განმუხტავდა 19 აპრილის შეთანხმება. ახლა მორიგი ასეთი იმედი არის 2021 წლის არჩევნები, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. რამდენად სწორი არის ასეთი იმედების ქონა ასეთ ცალკეულ მოვლენებზე, რომ ამითი განიმუხტება კრიზისი და პირიქით კითხვა რომ დავსვათ, რა შეიძლება, როგორ შეიძლება ესეთი კრიზისი არა გადავადდეს და გაგრძელდეს, ამიტომ პირიქით მართლა რეალურად განიმუხტოს და მოგვარდეს ის პრობლემა, რასაც ახლა ყველა უყურებს და რაც ალბათ ცოტა თუ იტყვის, რომ ეს პროცესი არ არის საზიანო მთლიანად ქვეყნისთვის. თავისთავად არჩევნები კრიზისგან ვერ განმუხტავს, არჩევნები კრიზისგან მუხტავს ხოლმე იმ შემთხვევაში, თუ კი ამისათვის მზად არის საზოგადო საზოგადოებაზე არის საუბარი და არა პოლიტიკური სპექტრის ალკეაღებაზე. არა, იმიტომ რომ საზოგადოება უნდა გადაწყვიტოს, ვის დაუჭიროს მხარი. რასაკვირველია, ბევრი რამ არის დამოკიდებული პოლიტიკური სპექტრის მდგენელებზე. რამდენად სწორად მოიქცევიან ისინი, მაგრამ რა გინდეს სწორად მოიქცნენ? თუ საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი არ დაუჭირა მხარი იმას, ვინც სწორად იქცევა, ის ხელისუფლებაში ვერ მოვა და ვერაფერს შეცვლის. ჩვენ და გავიხსენოთ ჩვენთან რა ვითარებაში იცვლებოდა ხელისუფლებები. ეს იყო სამხედრო გადატრიალება პირველი, სულ 91-92 წლებისა. მეორე, ეს იყო ლამის რევოლუციური ვითარება 2003 წელს, ანუ აშკარა წინა რევოლუციური მდგომარეობა იყო. მესამე, ეს იყო 2012 წელს, იქაც რევოლუციური ვითარებასთან მიახლოებული მდგომარეობა იყო. და მაინც და მაინც რევოლუცია უნდა გვჭირდებოდეს და ნებისმიერ რევოლუციურ ვითარებაში და არა მხოლოდ რევოლუციით მიღწეულ ხელისუფლების შეცვლას, შეცვლის შემთხვევაში ხელისუფლებაში მოდის როგორც წესი ყველაზე უფრო რადიკალური ოპოზიციური ძალა, რომელიც იწყებს მოქცევას იმის მსგავსად, როგორც იქცეოდა მის მიერ შეცვლილი ხელისუფლება და შემდგომ ისევ დგება საჭიროება ამ ძალის შეცვლისა და ისევ რევოლუციით. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ბევრი რამ, მათ შორის აი თქვენ, მე რომ თქვენ ძალიან მეჯავრებით, მე უნდა მოვახერხო რომ თქვენ გელაპარაკოთ კულტურულად, თავაზიანად, არგუმენტირებულად და არ გიძახოთ მტერი და პირიქით. ეს უნდა ვისწავლოთ, უნდა ვისწავლოთ კომპრომისებზე წასვლა. აი თქვენ ერთი გინდათ, მე მეორე მინდა. საკითხი არის გადასაწყვეტი. თუ ჯიუტით ხებივით დავდგებით ჩვენ ჩვენს პოზიციაზე, ეს საკითხი არ გადაწყდება და რომელიღაც ჩვენთაგანიან ორივე შეიძლება გადაიჭეხოს. ამიტომ უნდა მოვახერხოთ ისეთ გადაწყვეტილებამდე მისვლა, რომ შეიძლება მთლიანად არა, მაგრამ ნაწილობრივ თქვენ რაც გინდოდათ ის გაკეთდეს და ნაწილობრივ მე რაც მინდოდა ის გაკეთდეს. შეთანხმებები უნდა ვისწავლოთ. უნდა ვისწავლოთ შეთანხმებულის შესრულება. რომ ვიტყვით, ის კეთილი უნდა ვინებოთ და შევასრულოთ. უნდა ვისწავლოთ ის, რომ მოსყიდვა არის ცუდი.
დღეს მე მაგ შესაძლებლობა და მე მოვისხიდე ყველა ხვალ ეს შესაძლებლობა თუ გამიქრება და სხვას გაუჩნდება ხა სხვა მოისხიდის სამწუხაროდ ეს 30 წელი მე უყურებ ამას რომ ოპოზიციაში ვყოფი ძალა რაღაცას აპროტესტებს რაღაცას ითხოვს მოდის ხელისუფლებაში იმ მას რასაც აპროტესტებდა არცვლის და ვინც ხელისუფლებაში იყო ის არის ოპოზიციაში და ეხლა ის აპროტესტებს იმას რაც თავის დროზე თავად არ შეცვალა. კი. აი ეს მარაზმი უნდა შეიცვალოს. მაგრამ ამ მარაზმის შესაძლოა საჭიროა რომ საზოგადოების ცნობიერებაში როგორ კითხვა არის რთული მანდ როგორ შეიცვალოს. სკოლა არის უაღრესად მნიშვნელოვანი. სკოლიდან უნდა ვასწავლოთ ბავშვებს რა არის დემოკრატია, რა არის ის ღირებულებები, რომლებისთვისაც ღირს ბრძოლა, რომელთა დასაცავადაც ღირს ბრძოლა. აი ჩვენ როცა ვსაუბრობთ ამ შეთანხმებაზე და თუნდაც ერთმანეთთან რადიკალურად დაპირისპირებული ძალების კონსენსუსზე, რაღაცების უკან დახევაზე. ამისი კლასიკური და ყველაზე კარგი მაგალითი უნდა იყოს კონსტიტუცია, ხო, რომელიც იქმნება ძალიან ბევრი განსხვავებული ინტერესის, შეიძლება ხშირად საპირისპირო ერთ შეხედვით შეპირისპირებული ინტერესის. თუ ასე იქმნება. ხო, სწორი. თუ იქმნება ასე. სწორი ბალანსის საფუძველზე. დიახ. რას გვაჩვენებს ჩვენი კონსტიტუცია და რამდენად სწორი არის აქცენტის დასმა კონსტიტუციის კონკრეტული რედაქციის პრობლემებზე, მაშინ როდესაც თვითონ კონსტიტუცია ნებისმიერი რედაქციით ვერ მუშაობს პრაქტიკაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში. მე შემიძლია ორი შემთხვევა ვთქვა, რომლებში რაშიც დარწმუნებული ვარ, როდესაც კონსტიტუციის მიღება მოხდა მართლაც ფართო შეთანხმების საფუძველზე. ეს იყო 1921 წელი და ეს იყო 1995 წელი. ალბათ ამანაც განაპირობა ის, რომ 95 წელს მიღებულ კონსტიტუციაში 2004 წლამდე რაიმე არსებითი ცვლილება არ შესულა. იყო რაღაცა ორიოდე. რა უფრო ტექნიკური ხასიათის ცვლილება. მე ვფიქრობ, ამანაც განაპირობა, რომ ეს იყო ფართო შეთანხმებით მიღებული. 2004 წლიდან დაიწყო კონსტიტუციაზე ძალადობა. ერთი წლის განმავლობაში იმდენი ცვლილება იქნა მიღებული. ორეთ და ვის მიერ ერთპარტიული პარლამენტის ვერება. არიყო ერთპარტიული ფორმალურად პარლამენტი. ერთპარტიას ჰქონდა კონსტიტუციური უმრავლესობა. და ამას ბოლო არ მოეღო. მიუხედავად იმისა, რომ დღევანდელ კონსტიტუციაში, ანუ კონსტიტუციის დღეს მოქმედ რედაქციაში, ბევრი რამ არის. ის, რაც ჩემთვის სავსებით მისაღებია და სწორად მიმაჩნია, როდესაც საკონსტიტუციო კომისიის სხდომაზე კენჭი ეყრებოდა ამ პროექტს, მე წინააღმდეგ მივეცი ამას. იმიტომ რომ იყო რამდენიმე საკითხი, რომელიც ჩემთვის იყო პრინციპულად მიუღებელი. მაგალითად, ერთ მაგალითს გეტყვით. წერია კონსტიტუციის მესამე თავში, რომ პარლამენტი აირჩევა პროპორციული სისტემის საფუძველზე და გარდამავალდებულებაში წერია, რომ ეს არ მოხდება 2024 წლამდე. აი ეს ჩემთვის იყო მიუღებელი. Ну, ლოგიკა ძალიან მარტივია. თუ კარგი იქნება ეს 24 წლიდან, ეხლა რატომ იქნება ცუდი? Ну, ეს ძალიან პრიმიტიულად რო ვთქვა. იყო კიდე რამდენიმე დებულება. მათ შორის იყო ის, რომ სამართლიანობის ფორმირების წესი. ჩემთვის იქ ბევრი რამ იყო მიუღებელი. მათ შორის ის იყო მიუღებელი, რომ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა შერჩევიდან პრეზიდენტი ჩაანაცვლა იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ. მე ვთავაზობდი, რომ იუსტიციის საბჭოს შეერჩია კანდიდატურები, ამ კანდიდატურებიდან პრეზიდენტ შეერჩია მისთვის მისაღები კანდიდატურა და ქვეყნისთვის მისაღები და წარმოქმნა პარლამენტისთვის. ანუ ყოფილიყო უფრო მეტი კონტროლი ამ პროცესზე. ისევე როგორც საერთო სასამართლო პირველ და მეორე ინსტანციის მოსამართლეებისთვის, მხოლოდ იუსტიციის საბჭო რომ ირჩევს ამ მოსამართლეებს, მე მიმაჩნია არასწორად. ჩემი შეთავაზება იყო, რომ იუსტიციის საბჭოს შეერჩია კანდიდატურები და მოსამართლეები დაენიშნა პრეზიდენტს პირველ და მეორე ინსტანციის მოსამართლე. რაღაცა მაინც უნდა გააკონტროლოს ეს და მე დარწმუნებული ვარ, ასეთი წესი რომ ყოფილიყო,
ის ზოგიერთი აი კლანებს და კლანის შემადგენლებს ვასახელებს, ისინი ვეღარ გახდებოდნენ მოსამართლეები. ამიტომ ივეცი წინააღმდეგი. პრინციპში უკვე შეჯამების კიდე რომ წავიდეთ, შეჯამებელ კითხვათ, რაღაცნაირად ეს მქონდა რა არის ამ 30 წლიანი დამოუკიდებლობის დასკვნა, ხო, როგორი გამოცდილება გვაქვს. და ამაზე უკვე თქვენი წინა ეს საუბარიც უკვე ამას მეტნაკლებად აღწერს. თავარი პრობლემა, რაც საბოლოო ჯამში ქმნის ამ პოლიტიკურ კრიზისებს რევოლუციამდე მიყავს მდგომარეობა, არის ხოლმე ზუსტად ეს ერთპარტიული მართლობა. რა დასკვნების გაკეთება შეგვიძლია ჩვენ აი ამ გამოცდილებით და ისევ 2021 წლით რომ დავასრულოთ, არჩევნებით რომ დავასრულოთ ჩვენი საუბარი, რამდენად შეიძლება ამ არჩევნებმა პოზიტიური როლი ითამაშოს ამ კრიზისის განმუხტვაში ან უკეთესი პოლიტიკური თამაშის წესების დანერგვაში. დღეს რომ ვუყურებთ ჩვენ პოლიტიკურ პარტიებს, მინიმუმ ეს მაინც უნდა ითქვა სამართლიანობისთვის, რომ მინიმუმ ოპოზიციურ სპექტრში ბევრად უფრო ხშირად არის იმაზე ხაზგასმა, რომ ზუსტად ეს ერთპარტიული მმართველობა არის სახიფათო ქვეყნისთვის და უფრო მეტი აქცენტი კეთდება სამომავლოდ კოალიციური მთავრობის თუ კოალიციური მმართველობის აუცილებლობაზე. რამდენად მიღწევადი არის ეს ყველაფერი ჩვენს კონტექსტში? მე 1999 წელს, ასე თქვა, ჩავერთე პოლიტიკაში. უარი ვთქვი მეცნიერებაზე და მოვკიდე ხელი პოლიტიკას. პატარა არ ვიყავი, 42 წლის გახლდით. ამის მერე ვუყურებ იმას, რაც ხდება და მე ზოგად ვითარებას შევაფასებდი ასე. ჩვენი ქვეყანა არის ხელიდან გაშვებული შესაძლებლობების ქვეყანა. ბევრი რამის გაკეთება იყო შესაძლებელი, მაგრამ უფრო ხშირად ვაფუჭებდით, ვიდრე ვაკეთებდით. საერთოდ მე ბუნებით პესიმისტი არავარ. მაგრამ თუ გავიხსენებთ პესიმისტის განმარტებას, ესეც პოპულარულ განმარტებას, რომ პესიმისტი ეს არის კარგად ინფორმირებული ოპტიმისტიო. მე აქ უფრო პესიმისტური მეხდება. დასკვნა. მე სამწუხაროდ ვერ ვხედავ უახლოეს მომავალში არსებითი თვისობრივი ცვლილების შესაძლებლობას. რაღაცეები შეიძლება გაუმჯობესდეს და ნეტავ გაუმჯობესდეს. ნეტავ დროზე დადგეს ის შეიქმნას ის ვითარება, რომ ქვეყნის მართლობაში და არა მარტო ქვეყნის მართლობაში, არამედ თვითმმართველობებშიც აღარ იყოს ერთპარტიული უმრავლესობები. რადგან სამწუხაროდ მე ვხედავ იმას, რომ როგორც კი იგრძნობს ძალას ესა თუ ის პარტია, რომ უმრავლესობა მოიპოვა, მაშინვე კარგავს კონტროლს საკუთარ ქმედებებზე და იმ შემთხვევაშიც კი, როცა უნდა კარგის გაკეთება, გამოსდის ცუდი. იმიტომ რომ იწખებს ერთპიროვნულ მართვას, იმიტომ რომ აღარ უსმენს სხვას. რა თვინდა, რატომ მოუსმენო? დღეს მე ვარ უმრავლესობაში და როგორც მიმაჩნია, ისე გავაკეთებ. ე ნამდვილი ძგინდა იმდენი ილაპარაკე. აი, ეს არის. მე ნეტავს ადრე დაიწყოს ეს პროცესი. ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება საპარლამენტო არჩევნებში პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლა, რადგან აი აქ უკვე ამას ოპტიმისტურად ვუყურებ, რადგან ჩემი შეფასებით ამჟამად ისეთი ვითარებაა, რომ ვერც ერთი პარტია ვერ მოიპოვებს ერთპარტიულ უმრავლესობას. და ეს ასეთი ვითარება უკვე აიძულებთ პარტიებს უსმინონ ერთმანეთს და აიძულებს წავიდნენ კომპრომისებზე. ხოლო იმისათვის, რომ არ დაკარგონ მხარდაჭერა და შესაბამისად ხელისუფლებაც, იძულებულები გახდებიან უსმინონ საზოგადოებასაც და იმოქმედონ საზოგადოების მოთხოვნების შესაბამისად. ვინც უკვე შეძლებს ამას, ის მეტხანს იქნება ხელისუფლებაში. აი, ვფიქრობ, რომ ასეთი განვითარება არის შესაძლებელი. ოღონდ გჭირდება ამისათვის პროპორციული საპარლამენტო არჩევნები.